იმეგო ბრებო, მე ვარ Real Panda 23 და ჩვენს გვერდით არის Panda Master 29. დღეს ჩვენ გადავიღებთ Craftsman's Survival-ში და ვითამაშობთ გადარჩენას. მესალმე. ვარო, ვარო. ახეთ. ხო, ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე. დამდიცოდნე. ვაი, რეკლამების ის ბოდიში. ვაი, ბოდიში. არა. ოსიდია ისურას. აი. დაი კიდე კაიაში. ვაში სულს ცოხნავდა. გაბაგებია. ისა მეგობრო, რომ ასე გეტყვით, დიახ, ყველანაირ შემთხვევაში შეგიძლია ხაქ მოხვედრა. დიახ, თუ ჩვენს გვერდზე იქნება. თუ შექმნით, იმას, რა ქვია, სამყაროს, თუ შექმნით სამყაროს, სიტში ჩაწერთ 999. და მე 999. აი, ახლა ვიგებთ. თუ იცით. თუ იცით, შემდეგ ვიდეოში გადავიღებ. შემდეგ ვიდეოში გადავიღებ და გასწავლით როგორ უნდა გავჩნდეთ სოფელში. ზუსტად სოფლის წინ. რამდენიმე ხანი დაშჭირდება ამას. ძალიან რამდენიმე წამი დაშჭირდება და ძალიან კარგი იქნება. კომპიუტერში სამწუხაროდ ესე არ არის. მინაკითხრათ. ქავსანის კომპიუტერში არა. ერთი წამონახე. აქ მომგონი სადღაც საწოლები იქნება. ფორცდები, ფორცდები არის. არა. არა, ხარფერი არა. მაგრამ ამ კოშკს მე დავშლით და ქვებს გამოვიყენებთ. კარგი. წამოდი, ხეები მოუჭდათ. ხეები მოუჭარ და მე თან. მე ქვები. მე ვაბრებო, შეიძლება რომ მე რაღაცა ვიდეოში პივიპიც გადავიღო. აუ, კალამი. მე წასე მქონე. დაგიმას. ეხლა ვიღებ ხელს და შემდეგ დას გახომარე ხელს აქვს იქიდან ავიღოთ კაი. შენ მოდი მარდა არყის ხეები მოჭედი. ო მე ზარე. ჩვენ გავიკეთოთ სახლი თუ ანუ ვიპოვნოთ რა. ჩავსწავლოთ რაღაცა. ან და კიდე ისინი მოკლავენ. ისინი რაღაცე მოიწონ. არა. სწორად ვახსენე ძაღლია. სამდროინია ისე აქვს. ახლა მინა რომ დავაყენ. ახლა შევა ერთ-ერთ სახში სადღაც იყო დაზგა. კაი, აქ არ არის ფიასიული და იზი და ისინი. მე ვიცი სადაც იყო პანდა. ამ მოყავ. ნუ აქ არის. მოცა. მოდი ვარ. ამ ეს გადავქნე ახლა. გადამშავებ ხებად. კიდე ერთ ნიჯახს გავიყეთებ რადგან ბევრი. არა, რა გამომივიდა. სუშენ თორჯაც ლეგოთ. მოდი მოგცემ ხებს. და. სათა. აი. აი, კი. აი რა. ალავა. ეხლა გავა. მე რა ჩვენთან ვალი გაქვს 25 ხლა ხელი წოდე. და. ეხლა აა ფიქე ავდოთ მეორე ისა აქტობე ფიქე ისაუკეთოთ ახლა უდენ კაი მე შევჭამ ამას ვაშლი შევჭამ შევაკრავ და კიდე ცული უნდა აა ღამდება მინდა გითხრა დაი კიდე კაც ნეტა რომ მე სახლში საწოლი არა არა ე ბიჭო რომ ხელა საწოლი სახლი ვიპოვნე მოდი ცა მოდი ჩვენთან აი აი მოდი ოღონდ ამაში ვიცხოვროთ. კარგი. თან დინარესთანაც ახლოს არის და სათევზაოთ მალე ჩავალთ ხოლმე. ხო, ინვენტარს გადავალაგე. გორა, რა ის ახლია ისე?
ჩაუცო. მარტო ერთი ჩაღდან რა ამბავია. ეხლა ოფსიდიანის მაგებად ალროთ სული. აექსი. აუ ჩემ ვიღაც მკლავ. შენი აზრი? აი და აი მოკლავ რა. მე მოკლავ, მე მოკლავ, ნუ შეწუხდები. აუ ჯან დაბა. კაი, კიდე კაი მე. ესე ინდაუდი. კიდე კაი მე, თორე მოკვდებოდი. თავის დროზე უნდა გააკეთო ხოლმე ხმალი და ნაჯახი თორე. ხმალი და ნაჯახი კი გავაკეთე, მაგრამ ბიჭო, აღარ მო. ხმალი მქონდა. ორი ხმალი არა მოქვს, თორე მოგცემდი ბრო. ეხლა ისე ხნა ის ქოვოსიანი ძინავს. ის არ წამოიღე crafting table. არა. ვაი მე. ეხა ხმალს გავაკეთებდი შენ. მიდი წამოიღე. ო მე ზარება. იმას ვიზავ ახლა ქოვოსიანის ის რო არის. მე კაიფები ოფსიდიანები დადგი. ამას დაიმონდის წერა ქვის ჭირდება რომ მოთხრა. მოთხარო. და ბიჭო ის აი ლედერებიცაა და გამოდიება რა. ხოლმე მე მანამდე პურებს გავაკეთებ. ბატარეი გადაოს ზემოდა. კარაქი. კაი მიდი ისა შენი. დიო. დაგიბრუნდით მეგობრებო, ტექნიკური პაუზა. აუ ჩვენი სახლი სად იყო? ეკე მე კოშკზე მივიდივარ თუ რაღაც რო არის ქოვოსთაუნი და უნდა მოხარ. ხო მიდი მიდი, შენ ხვები მომიტანე მე. ვაი მე. ექსი წხრედი. რითი? ექსი. ნაჯახი თულია თუ რაღაც. ახე ქვია მაგას. ახე, ახე. ახე, იმენა ახე. ექსია. ერთი ქვავი პოვნე და ტოვებ. მე ამ კიბეებს მოვტყვი. მოვარდობული დამაკლა. შენ რა გიწის? ორი გული მოგვარ. აიჯე. ეგ ეხა დაბლა ჩამოყრი ქოვოსთაუნს. დაბლა იყავ და დაბლა ჩამოყრი. აუ. ვოლკუდი. აჰა, პური. მოიცადე. აუ 4 წელს გიგდებ რომ მე 2 დაიტოვე და ეგ როგორ? ანუ 2 წალი შეჭამე და ის დანარჩენი 2 კიდე მომეცი, ხდები? ხო. დაგდი. აჰა. 2 წალი შეჭამე და 2 კიდე მომეცი. всё, я не могу. Ага. Цоха. Ха, гаетობა იყო, როგორც ვიცი. ეხა წავიდა ასერთიც კი არა. საჩინო. ეს სტაფილოცა და თუ რამე მე რა მოთხარ და შევდა. ეს სტაფილო არა, ბრო. სტაფილო. ა, ვერ მოგაჩი სტაფილო, картофилия. ეგ ტრენერ ნაუღო ესენი. ანა კრაფტი შეიძლება იყოს. ეს არმინდა. აჰა. ვაი მე, ობობა პირველივე დარტყმაში მოუკალია, იღადაო. ერთი ფონა ისეა ვიღე. და ახლა კიდე ამებსა უნდა გავაკეთებ. კაი. 34 კარტოფილი მაქვს, ბრო. ამას გავაკეთებ და კიდე ხა აი და ხმალი ხმალი გაიფუჭე და ჩემ თამაში და 2 მომენტი 6 მოგზა. აუ ერთი მომენტი ოღონ რკინის. რკინის ამაკ. არ გაკ. აუ პარკურის ტურა თონა შემოვიდე. აქ ესენი და ვატყოთ ახლა. აუ ბრო პარკურის შინუბი ვარ. აჰა. მოიცა გადმოვიდე. ну кайцие бичо, ара да зустане уфринауди. аван катай. мне на тауло эсерти. патати ти я сгаз, я вам скажу. ара.
Fortnite. ერთი ხმალი კი გავიკეთე. ე ბიჭო, ქაუსონი გინდა ახლა სადმე ის წიაღი გინდა. მაგარ უკუსონ. ა მაგაროების პონელი ხარ და კიდე მაგარ უგინაო. ეშ. აუ, აქე ინტერმენია. ა ინტერმენი, ინტერმენი არ მოკლავ, თორე ეგრე მოკლავ. და გადებს და მოკლავს. მე აქ სკელეტი მოკალე. ვინც ხარო ვერ მოკლავ. შენ სკელეტონის მოკლავში და ეს სკელეტონს მოკლავ ახლა. დაუთაფუნე. კიდე кай ერთი დერტყო აუ გულების ერთო და кай. მეგობრებო, დღე ისთვის სულ ეს იყო. მოდი ცოტა შევიდეთ სახლში და იქ დავასრულოთ. აი აქ ლავა ჩემი კაი. აუ, ჩემ ჩავტო კიდე უწევი. ჩქარე წყალში მიდი ბიჭო. ბიჭო სად მოასწრე? ერთი ბუდა დამჭა. კაი მოდი ამოდი და. მოდი შევიდოთ. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და კომენტარეთ. ხო, კიდე გამოიწერეთ ჩვენი არხი. აბა ჰედა, აბა ჰო.